ფონდღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილმა ეს ჩვენ გეხება განაახლა. კამპანიას ახალი მიზნები აქვს: უკანონო მოსმენებისა და მიყურადების წინააღმდეგ მოქმედება. ეს ჩვენ გეხება ისევ გვისმენენ საკანონმდებლო ცვლილების მიღებას ისახავს მიზნად. კამპანიის ფარგლებში მთელი საქართველოს მასშტაბით შეხვედრების და აქციების ჩატარება იგეგმება. უახლოეს ხანში კონფერენციაა დაგეგმილი, რომლის შემდეგ კამპანია გაიშლება. ორგანიზატორები მცირე მანიფესტაციების გამართვასაც გეგმავენ. Paralelurat arasamtavrobo organizatsiebis tsarmomadgenlebi sakomiteto mosmenebshi aktivurat chaertvebian. Parlamentshi ukve erti tselia siskhlis samartlis saprotseso kodekshi tsvlilebebis proektia initsirebuli. Kanon proekti samartal darugvebebistvis gamodziebis magali standardebis datsesebas itvalisdzineps. Proektis avtori eschen gekhebas ramdeni memonatsilia. ჩვენ შევთავაზეთ ხელისუფლების საკანონმდებლო ინიციატივები. ამ კანონპროექტების ავტორი სამი ადამიანი ვართ: ლაშა ტუღუშვილი, ლიკა საჯაია და მე. ეს არის აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ შინაგან საქმეთა რომელიმე კონკრეტულმა მინისტრმა, თუნდაც დღევანდელმა, არ თქვას, რომ მე ვარ გარანტი იმისა, რომ თქვენ აღარ მოგისმენენ და არ გითვალთვალებენ. ჩვენ არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული კეთილ მინისტრზე, კეთილ პრემიერზე, კეთილ მეფეზე. თავარი პრობლემა არის ის, რომ დღესაც გრძელდება იმ მანკიერი პრაქტიკის აღსრულება, რასაც ქვია უსაზღვროდ ადამიანების თვალთვალი და მიყურადება. ჩვენ ინფორმაციით, დღეის მდგომარეობით, იმ ტექნიკური საშუალებებით, რომელიც გააჩნია შინაგან საქმეთა სამინისტროს, მათ შეუძლიათ ერთდროულად მოусმინონ დაახლოებით 21000 ადამიანს. დაპირების მიუხედავად სამართალდამცავ ორგანოებს კავშირგაბმულობის ოპერატორთა მონაცემებთან და მოქალაქეთა შორის ყველა სახის კომუნიკაციასთან წვდომა კვლავ აქვთ. მობილურ ოპერატორებთან განთავსებული ეგრეთ წოდებული შავი ყუთების მეშვეობით სამართალდამცავ უწყებებს ერთდროულად რამდენიმე ათასი ადამიანის მოსმენა შეუძლიათ. ამასთან შინაგან საქმეთა სამინისტროს მოქალაქეთა ადგილსამყოფელის დადგენის, შეტყობინებების წაკითხვისა და პირადი ელექტრონული მიმოწერის გაცნობის საშუალებაც აქვთ. წლების მანძილზე საქართველოში არსებობდა ყოლა სამარცხვინო პრაქტიკა ძალიან დიდი ოდენობით ჩანაწერების გაკეთებისა, მაგრამ რადგანაც არ შეცვლილა კანონმდებლობა და არ არის ჯერ კიდევ კანონმდებლობაში გარანტიები იმისა, რომ უკონტროლოდ ამდაგვარი ჩანაწერები არ განხორციელდება, სწორედ ამიტომ მიგვაჩნია საჭირო ამდაგვარი კამპანიის დაწყება. პარლამენტში ინიცირებული კანონპროექტი სამართალდამცავი ორგანოების მიერ მოქალაქეების პირადი ინფორმაციის თვითნებურად და დაუსაბუთებლად მოპოვების შესაძლებლობას გამორიცხავს. თვალთვალი და მიყურადება მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი, თუ კონკრეტულ შემთხვევაში მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაული გამოიკვეთება. ეს ჩვენ გეხებას კიდევ ერთი მიზანი: ფარული მიყურადებისა და თვალთვალის ხანგრძლივობის ლიმიტის დაწესება. ყველა ტიპის დანაშაულზე არ უნდა ხდებოდეს მოსმენები, მაგალითად დღეს სისხლის სამართლის კოდექსი თვალისწინებს დანაშაულს ებუჩქნარის გაჩეხვა და ამ ტიპის დანაშაულზე შესაძლებელია მოსმენის განხორციელება. სტანდარტი არის ის, რომ მძიმე და განსაკუთრებით მძიმე დანაშაულზე უნდა ხდებოდეს ეს. სასამართლოს კონტროლის მექანიზმი უკეთესად უნდა დადგინდეს, ვიდრე დღეს მოქმედი კანონმდებლობა. შინაგან საქმეთა მინისტრი ალექსანდრე ჭიკაიძე ირწმუნება, რომ სამინისტრო ფარულ მოსმენებს არ აწარმოებს. თუმცა პოზიციების შეჯერების შემთხვევაში მინისტრი საკანონმდებლო ცვლილების წინააღმდეგი არ არის. არანაირი საფუძველი არ არსებობს ამის, მინდა დაგარწმუნოთ, უკანონოდ არაფერი არ ხდება. მეგონი ნებისმიერ საქართველოს მოქალაქე თავის ყოველდღიურ ცხოვრებაში გრძნობენ ამას, არ იზღუდება მათი უფლებები, მიმდინარეობს კონსულტაციები, ჩვენთვისაც რა თქმა უნდა მისაღები იქნება, შევჯერდებით იმ საკანონმდებლო ცვლილებაზე, რომელიც მისაღები იქნება ჩვენთვისაც და საქართველოს მოქალაქეებს. მინისტრის განცხადებას ეწინააღმდეგება 13 თებერვალს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მიერ კომპანია ჯეოსელის წინააღმდეგ გამოძიების დაწყების ფაქტი. მართალია, გამოძიება დიდი ოდენობით გადასახადის თავის არიდების მუხლით დაიწყო, მაგრამ არასამთავრობო ორგანიზაციები მთავრობის ქმედებებში სხვა მოტივებს ხედავენ. საქმე ის არის, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო ჯეოსელთან იმ საკანონმდებლო ცვლილებების ლობირების საქმეში თანამშრომლობს, რომელიც ფარულ თვალთვალზე უფრო მკაცრი რეგულირების შემოღებას შეუწყობს ხელს. ამასთან გავრცელებული ინფორმაციით, ჯეოსელმა უარი თქვა ფარული ჩანაწერების განხორციელებაზე. ნაციონალურ მოძრაობაში მიაჩნიათ, რომ დღეს ხელისუფლებას ფარული მოსმენის ბევრად მეტი საშუალება გააჩნია.
Dres სახელმწიფოს აქვს ორჯერ მეტი ასე ვთქვათ საშუალება შეძენილი მისათვის რომ მოსმენები იყოს, ამიტომ ეს პრობლემა დღესაც დგას და ამასთან დაკავშირებით უნდა იმუშაოს როგორც არასამთავრობო ორგანიზაციები ისე ჩვენ. Კანონ პროექტი პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და იურიდიულ საკითხთა კომიტეტებში არის ინიცირებული. მასზე მომუშავე ჯგუფს შალვა შავგულიძე ხელმძღვანელობდა. შავგულიძე საკანონმდებლო ცვლილებებს საჯიროდ მიიჩნევს. Ჩვენ მიმართეთ ასევე ევროპის საბჭოს და მიმართეთ ექსპერტებს, კერძოდ გამოგვეხმარნენ გერმანელი ექსპერტები და უახლოეს დღეებში ჩვენ მივიღებთ დასკვნებს მათგანაც და მათ შეფასებას, რამდენად საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისია ეს საკანონმდებლო ინიციატივა, რაც იქნა წარდგენილი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ პირველ ეტაპზე პირადი ცხოვრების ამსახველი 180-ზე მეტი საათის ხანგრძლივობის მასალა 2013 წლის 5 სექტემბერს უკანონო მიყურადებისა და ფარული ჩანაწერების საკითხებზე მომუშავე დროებითი კომისიის გადაწყვეტილებით გაანადგურა. კომისიის გადაწყვეტილებით ფარული ჩანაწერების დიდი ნაწილი გამოძიების დაწყების მიზნით საქართველოს მთავარ პროკურატურას გადაეგზავნა. ხოლო დანარჩენი მასალა, რომელზეც ძირითადად ინტიმური სცენები იყო ასახული, 31 იანვარს კომისიის მუშაობის ბოლო დღეს გაანადგურეს. ანგარიშის მომზადების შემდეგ კომისიამ საქმიანობა დაასრულა.